თუ წყალში ჩაგაგდებენ, გარანტია იმისა, რომ ცურვას ისწავლი არ არსებობს. ანუ სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, წყალი ცურვის სწავლისათვის აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობაა, როგორც ამას ფიზიკოსები ამბობენ. აქაც ასეა, ამ კურსის განმავლობაში მე შევეცდები, რომ შევქნა ატმოსფერო, სადაც არა აუცილებლად ლექტორისგან, არამედ ერთმანეთისგან, кейსებიდან, საკუთარი გამოცდილების სისტემაში მოყვანიდან და ასე შემდეგ, სწავლა ან უკვე არსებული ცოდნისათვის სახელის დარქმევა იქნება შესაძლებელი. ანუ წყალი იქნება, ანუ ის ატმოსფერო, სადაც სწავლა შესაძლებელია იქნება. დარეგისტრირდით და გელოდებით.